გაკორექტული განცხადება, სულწოთა რო ვთქვათ, ჩვენ დემოკრატიული ქვეყანა ვართ და ყველასა გამოხატვის თავისუფლება და ამის ნიშანია ეს დღეს. ხელები მეფხანება ვარ, ასე აღნიშნება და მოწოდა. პოლიტიკურ უწიფრობაზე მეტყველებს ეს ყველაფერი ბატონი კოფას. იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევეგუოთ, რომ ქვეყანაში არის ხელისუფლება, ქვეყანაში არის ოპოზიცია და ოპოზიციის გარეშე ძალიან ძნელია ქვეყნის სიცოცხლე და განვითარება დამერწმუნდეთ ამაში. მე ძალიან ცუდად მახსოვს ის პერიოდი, როცა 2008 წლის საპარლამენტო არჩევნების მერე არ შემოვიდა ოპოზიცია და ამით პარლამენტი დასუსტდა და ქვეყანამაც ბევრი დაკარგა. თუ მათუნდათ რომ ხელები იფხანონ და ჩვენზე მოიფხანონ, ეს ძალიან ცუდი არჩევანი იქნება საქართველოსთვის, დამერწმუნდეთ. ამით მათ ისინი წააგებენ, ჩვენ მხოლოდ მოვიგებთ. მე გეტყვით ერთ სიმართლეს გაგიმხელთ. მე 24 აპრილს მივფრინავ ბრიუსელში. ოღონდ დავით საგანელიძესთან ერთად შავი ზღვის საპარლამენტო ასამბლეაზე. მანამდე ბატონი დავით ბაქრაძე მიდის სტრასბურგში საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად და რა გვაქვს გასაქცევი? არა, ტყუილია ეს. ტყუილია, თბილისის დღეები იმართება პრაღაში და დელეგაცია საკმაოდ დიდი. მან ნამდვილად მიდიან. 20 აპრილის დილას მიფრინავენ ოღონდ პრაღაში თბილისის დღეებზე და თქვენ თვითონ ნახავთ რომ ეს არის ჩვეულებრივი თბილისის დღეები. მაგრამ ისე დაემთხო რომ ამ კვირაში ძალიან ბევრი ლიდერი, აი მაგალითად დათო ბაქრაძე, მე, გიორგი კანდელაკი არ ვიქნებით, მოგვიგვიწევს სასვლად ახლა ეს გაქცევა. ეს აქციაც არაფერი გასაქცევი არ იქნება. შევიკრიბებით, ვისაუბრებ და